ჭელა სოფელი, რომელიც ერთი წლის წინ მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოექცა, ცხოვრების ჩვეულ რიტმს დაუბრუნდა. აქ აღარც ჟურნალისტები, არც სამართალ დამცავები და არც სხვა უფლება დამცველები ჩანან. მეჩეთში მუსლიმები ლოცულობენ, თუმცა ისე, რომ მინარეთიდან მოძახილს არ აკეთებენ. ქრისტიანების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ ეს იყო. გავაკეთეთ გარეგანათება იმისათვის, რომ დღისით და ღამის, დღისით რა თქმა უნდა მინარეთი ჩანს და იმას მოუწოდებს, რომ ეს არის სალოცავი. ფაქტიურად ეგ მოწოდებას ნიშნავს, იქ მუეზინის მოძახილი ამ ეტაპზე ვთქვათ საჭირო არ არის, იმიტომ რომ ღამით გარეგანათება არის გაკეთებული და ვისაც თუ ლოცვა უნდა, თვითონ მინარეთი მოუწოდებს, რომ მოვიდეს და ილოცოს. ჭელაში მინარეთის დემონტაჟი შემოსავლების სამსახურის მიერ მისი შემოწმების მიზნით მოხდა. მოჭრილი მინარეთი მეჩეთს სამი თვის შემდეგ დაზიანებული დაუბრუნეს. მისი შეკეთება მრავალ 3000 ლარი დაუჭდა. დაზიანებული იყო მინები, კიდევ აივანზე ისინი კიდევ და ერთი თლად აივანის დამტრეული იყო ის პლასტმასები ყველა და ეგენი ცალკე სადმიჩი თაკეთ დაგზავნეთ ხალხი, შეისყიდეს და დაახლოებით რამდენი დაგვიჭდა, 3000 ლარამდე დაგვიჭდა. ჭელის მეჩეთის კომისიის თავმჯდომარე ოთარ მარკოიძე ამბობს, რომ მინარეთის დემონტაჟით არამხოლოდ ქართველი მუსლიმები, არამედ ქვეყანაც შეურაცხყვეს. როდესაც მინარეთის არაბა დაიწყეს ამ წემ, როცა აიღო და გადაიწია, მას შემდეგ ჩვენ მოიწია შეხლა შემოხლა და ფიზიკურად გამისწორდნენ. მანქანაში, რომელშიც ხბოსავით ჩამაგდეს შეკრული და წიხლებით შემტენეს, ახალციხეში ჩასვლამდე შვილიშვილის ტოლა ბავშვი დედასა და რას არ მაგიდოთ. მინარეთის დემონტაჟიდან მეორე დღესვე სოფელში მეზობლური ურთიერთობები დაიძაბა, თუმცა დღეს სოფელში ურთიერთობები დამთბარია. უფრო მეტიც, მუსლიმები ქრისტიანებს ტაძრის მშენებლობაში ეხმარებიან. დახმარებითაც უხმარებიან, რომ ეტყვი და წამოსასვლელი და მოტანა და მიტანა უარს არავინ არ იძახის კაცო და კარგი სალამი და კაი გამარჯობა და ცემენტიც მოაქვს კაცო, რომ ეტყვი და აი პატვიცემა და დასაფამ გზაში აქ მარტად არ მოსულა, მაგრამ ზაში გჭირდება თუ გაჭირებული ხარ რაღაცა, მაგაზე პატივისცემა იციან და სოფელში ქრისტიანები კამერასთან კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ. პირად საუბრებში კი ამბობენ, რომ რაც მოხდა მთავრობის ბრალი იყო. კაი მეზობლობა, თუ ყველაფერი კაი გვაქმარა. ეს იყო რაც მოხდა, მოხდა. ფიო, ე, თაბადა არჩევ. მოხდა არჩე, გაიყო ჩვენი ბრალი, ისე მთავრობის ბრალი იყო. ხო, მუშაობთ ერთად. აბა, ერთი რაჭველი მე ვარ და ეს 5-6 გლეხი ჩემს ჭირბილს თუ ხედავთ, აჭარლები არის. ხლა რო არ მქონდეს დალაგებული ურთიერთობა, მე აქ რა გამოჩერება. გოდერძი კუბლაშვილი, რომელიც ჭელის მოვლენების დროს ქრისტიანების აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო, ირწმუნებოდა, რომ ჭელაში მინარეთი მოძახილის გასაკეთებლად სჭირდებოდათ. დღეს იმას, რომ აქედან მოეძინი მოძახილს არაკეთებს, თავადაც გვიდასტურებს, თუმცა მისი აზრით ახლა პრობლემა სხვა მუსლიმურ სოფლებში რჩება. ამ ეტაპზე მინარეთიდან მოძახილი არის მის, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ იმ ხეობაში საერთოდ არის მის მოძახილი. იმ ხეობაში დიდი ხანია ის მის მოძახილი სხვადასხვა სოფლებიდან. მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ხეობაში მცხოვრებ ძალიან ბევრ მუსულმანს არ მოსწონს ის, რომ იქ ის მის თურქულ და არაბულ ენებზე მოძახილი, იქ დაიდგა მინარეთი და იქ ფუნქციონირებს მუსლიმს, კონკრეტულად მუსლიმს ამბობ. კუბლაშულთან ერთად საპროტესტო აქციებს სათავეში შედგა გიორგი კოპაძეც. მაშინ იგი ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტის თეოდორეს რეზიდენციაში სამეურნეო საქმიანობას ხელმძღვანელობდა. ახლა კი ახალციხის მერია. მაშინ კოპაძე რეფერენდუმის ჩატარებისა და საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგების მოთხოვნით გამოდიოდა, თუმცა დღეს მოუცრელობის გამო კომენტარზე უარს აცხადებს. ჭელაში კი ადგილობრივი მუსლიმები გასული წლის გამოცდილებიდან გამომდინარე, სამცხე-ჯავახეთში არსებული 12 სალოცავის სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამართლოს სახელზე რეგისტრაციას მოითხოვენ.